Oh shit. Here we go again. გამარჯობა. მოკლედ დღეს არის ჩემი დამატებების წინა დღე, ანუ 31 ივლისი. და დღეს გადავწყვიტე რომ მეყიდა მონიტორი, ანუ ხოლმე მეყიდა წესით, მაგრამ დღეს ვიყიდე, ხო და დღეს განვიხილავთ აი ამ პატარა ლამაზმანს. ხო, სწორი განახებთ კი? სწორი განახებთ. მანდ გადავწყვიტე ახს გამოწერა ვიდეოს დაალაიქება, რადგან უფრო დიდი სტიმული მომცით რომ გავაგზავნო ნეტის საინტერესო ვიდეო. ასეთ ფორმატის ვიდეოები თუ მოგწონთ, დაწერეთ კომენტარებში და ხშირად გადავიღებ ხოლმე. ნუ ბაქგრაუნდის მოწყობის ძალიან დიდი ნიჭმახობს ხედავთ, ხო? კარგი, ნუ ახლა მოკლედ კამერას დავწევთ და გავხსნათ. მოკლედ იმედია კამერაში კარგად ჩანს ყველაფერი, ხთან შევამოწმებ, იმიტომ რომ კი, კარგად ჩასყუთი. მოკლედ ეხლა ჩვენი სუპერ გასახსნელი აღჭურვილობით გავხსნათ. Okay. Satisfying. ასე. და აქეთაც გავჭერათ რომ ხსნათ ბოლომდე. Вот так. მიგარი. Okay, ესეც ჩვენი ხუთის პირველი ნაწილი. მოდი ამოვიღოთ. ხმა არ ვიცი როგორ გესმით, იმიტომ რომ ჩემი კამერას ზემოთ აქვს მიკროფონი, კამერის ზემოთ და არ მგონია კარგად ისმერეს, მაგრამ მონტაჟისას ვეცდები რომ დავაბალანსო. დედადაფა. და მოძიერსენი მოგწე, ეს არის power კაბელი. ეს არის HDMI მგონი. და ეხლა უკვე ამოვიღოთ თვითონ მონიტორი. ვინმე რომ ყავდეს დასახლებულად კარგი იქნებოდა. Big brain time. გონი ამოვიღე. ეხლა ეს არ აყირავდეს, თორე დამიხევა. Okay, უჩი არაფერი აღარ არის, მე შეგვიძლია გადავდოთ. და ხა დავიწყოთ უკვე გახილო. ესე იგი აქ არის მენიუალი, რომელსაც გავხსენ და გავიგებ რა არის. როგორც ახლა მე ვხვდები, ეს არის სტენდი, მაგრამ ის კოჩილია და მოდი გავჭერა ესეც ჯობია. ეს ავაძო. ასე. ეს მოვაჭერით. და ეს ამოვიღოთ. ეს ის. ოკეი. ეს არის სტენდი. აუ შენ. ნიგა. ეს არის სტენდი. შევახსოვთ. ძიმე აქვს რო გითხარ რა მოგატყუებს, არა იმ ძიმე საერთოდ. საერთოდ რა ძიმე, მაგრამ კინაა. ნამდვილად კინაა, ანუ მართლა და ძალიან კარგია. და ფერიც წითელშია და ძალიან მივაცევა წითელი კარგად იცით თქვენ. ეს გავა, ეს რა არის? ესეც სტენდისაა. ანუ ამაზე დამაგრდება ეს, ესე. და ამაზე დამაგრდება უკვე მონიტორი. მე მგონი ეს 90 გრადუსით ასტრიალებს ჰორიზონტალურად. არა? მოდი ხა არ ვეჩალიჩები, არ გავტეხო მაინც. ოკეი, და ახლა უკვე ამოვიღოთ თვითონ მონიტორი, რომელსაც მივახლოვდით ტრაკიდან, მაგრამ ეგ არაფერი. მოდი ხა მას ამოვიღე მე. მოვატრიალოთ. და მზად ხართ? ესეც ჩვენი მონიტორი, რომელსაც ახლა შემოგიტრიალებთ და დაგანახებთ. არა, ეს არ არის ქურვედი და მოღუნული და რაღაცა, ანუ ესეთია და ჩემი ასეც ალამაზია. და ახალი როა რა სუფთა ხო არ გადაო. კაი, მოდი ეხლა ამას როგორ მე ჩვენ მივყენოთ სტენდი და მე უკვე წავიღოთ და კომპიუტერზე შევაერთოთ. ეხლა არ დამივარდეს, არ მოვკვდე. ოპა, ასაძრობი, let's go. სად არის? რა კაია. აქაც აქ? ხო, let's go. დაყენდა. Let's go. ეს ამე ხმანდიდან შევხედავ თქვენ ზაინახოთ და მეც. მიდე ჩანს მონიტორი? კი, ჩანს. ოხ, კამერა ბოდიში. ბოდიში გადაბრუნა კამერა ბოდიში რა. Let's go. აუ, რა ძესკია. ხო არ გადაო, ხალხო, ნახეთ. Okay, nice. სად nice, ხო. ეხლა მოდი გავხსნათ ესენიც, ზუსტად გავიგოთ დეტალურად რა დევს. და მე წავიდე კომპიუტერთან და უშუალოდ დავაყენოთ ჩვენი მონიტორი. ესე იგი, ეს არის HDMI, როგორც მე მივხვდი. კი ბატონო, HDMI-ია, ეს მოვხსნათ. აუ, ისია ეს დახვეული, ჩემი კაი. რა იყო, გასახსენად არ უნდათ? ოხ, ჩემი. რა ჯანდაბაა ეს, რა არის? შო, ეგ არის, გავხსენ. ეს არის HDMI, რომელიც საკმაოდ გრძელია, მიწვდება კომპიუტერს.
და ეს არის PC-ს კაბელი, რომელიც ყენდება, ანუ კვებაა რა, მოკლედ მარტივად რომ გიშვა კვების წყაროში, ანუ დენში უნდა შევართოთ და იმუშავოს. ეხლა მოკლედ მე ოღონდ კამერა ავწიო და კინახოთ. სად იყურება ეს? მოკლედ ეხლა წავიგებ მონიტორს და შევაერთებ კომპიუტერზე და თან განახებთ შეერთების პროცესას და ყველაფერს აბსოლუტურად რაც საინტერესო იქნება. წავედით. ოკეი, შემოვიდეთ ახლა შემოთაში. შეგსალათ. კარგად დაინახოთ ყველაფერი. მოკლედ ესე გამოიყვება ჩემი სეტაპი, როცა განათება და ის არ დგას. ვიცი ხო? ძალიან მაგარია, აი სუპერ. მაგრამ მოკლედ ეხლა შევაერთებ მონიტორს და განახებთ. ეს მევა, გამარჯობა. ეხლა ჩვენ გვინდა პირველ რიგში გამოვხდეთ კომპიუტერი. გასაწევია ყველაფერი არ ვიჩნევთ, იმიტომ რომ ესა არ ვიჩნევთ, იმიტომ რომ დამეზარა. ხო? მოკლედ ეხლა გამოვაძროთ ძველი მონიტორი. ესეც ავიღოთ და დავუძროთ. და ესაც ყველაფერი გამოვუძროთ. ეს power-ის კაბელი. ცოტა უხერხულად კი ვდგავარ, მაგრამ ნუ რა ვქნა ესე ვიზავ. ეგ არის ძველი მონიტორი, მოხსნილია და წარსულს არ ჩაბარდება ამას. უკან დავიდგავ გვერდზე უფრო სწორად მეორე მონიტორი და უფრო მრავალფეროვანი სეტაპი მექნება. ოკეი, ეხლა მოდი დავდგათ ჩვენი მონიტორი. გამარჯობა ლამასო. გამარჯობა ლამასო. აი ასე დავდგათ. ძალიან დიდია ხო არ გადავ. მაგიტას მიწევს ცოტა. ასე. ძალიან დიდია ბიჭო. ანუ ჩემი მაგიტისთვის არის მეტად დიდი. შეხედეთ ხალხო იმ. ანუ რა ვიცი, ძალიან დიდია ჩემი აზრით და ეხლა ეს პატარა კუκუში კაუნები ვდგათ აი აქ. ოღონდ გამენაია ისე რომ ცოტა ლამაზადაც იყოს. და თან ხელი არ შეუშავოს რა არის. და უკან აქ ადგილი აღარ აქვს, აქ არის კედელი. კედელია. გოდა. როგორ მოვახერხებ და რანაირ მოვახერხებ, ეხლა ეგ არის საკითხი. კიდევ ერთი იდეა მაქვს, რომ ეს დავდგა ესე ჰორიზონტალურად. აი აქ. და მოდი ვცადოთ და იქნებ განვახორციელოთ ეგეც. ეხლა მოდი ეს დავდგათ ასე კამერა გავასწოროთ და ეხლა შევეცდები რომ ეს დავდგა აქ. აი ეს. ჰორიზონტალურად. აი ეს. შევაერთე და power-ის კაბელი შევაერთე. შო, ეგ არის. ახლა დაბლა შევძრები, შევაერთებ და დაგემოვნები. ეგ არის, ანუ თუნდაც display port-ი ყოფილა, მეგონა HDMI იყო და გამოშვდეთ მეთქი რატო არ ერთდება თქო ვიდეოკარტაზე თქო, მაგრამ ნუ შევაერთე. ახლა მეორესაც შევაერთე. და ჩავთო და გვექნება ორი მონიტორი სექსუალურად. All right. გავაკეთე. ახლა ის გადაგჩენია. მეორე HDMI port-ი შევაერთო და ჩავთო ჩვენი კომპიუტერი. ჩავთე. ვნახოთ. Hello. Okay. Okay, let's go. ორივე ჩაირთო ხო არ გადავ. Let's go. მოიცე ცოტა კამერას ახლოს მივჭერ. Nice. ეგ არის ხალხო, ახლა გავასწორე. ეხლა უყურეთ თქვენ, დააკვირდით რამხელა სხვაობა ამ მონიტორს შორის. ესე იგი, მე ავიღებ ამ სკრინს, აქ გადმოვიტან და აი იქით დააკვირდით როგორ არის. რამხელა დაგვიანება აქვს და აქეთ ნახეთ. ანუ რამხელა განსხვავება ხალხო, ხო ხედავთ. იმედად ძალიან ძერსკია. ეხლა მოდი დავაუვერკლოქოთ ჩვენი მონიტორი. ეხლა ყენიათ ეს დაგიგეთ 144-ზე. კი ბატონო. ავიყვანოთ 165-ზე. და აუ ხო არ გადავბრაზერსკია. ოკეი. ეხლა მოდი ეს მუშაობს იდეალურად და მოდი ხა დავიждები და ვითამაშებ ერთხელ და მაგასაც განახებთ. გამარჯობა. მოკლედ ვიყიდე მაუსი Bloody A60 და მინდა რომ unboxing-ი განახოთ თქვენ. რადგან ბევრი მთხოვდა და განვიხილოთ რა ვიცი. წავედით. ოკეი, მოკლედ ეს გამოიყურება ჩვენი მაუსი. ველიდან გამოვიწერე, არანაირი დასპონსორებული არ არის, მაგრამ მაინც ძალიან მაგარი მეტაი სერვისი აქვს, ყველაფერი ძალიან მაგარი აქვს. თქვენს რომ 3-დან 7 საათამდე მოიტანონ და ეხლა არის 4-ის 16 წუთი და ანუ
დროულად მოიტანის რა ზუსტად ხო და მოდი ხა მე ამას გავხსნი შეფთვა მე ავარჩიე მაინც გავიცი ხა მეთქი unboxing-ისთვის უფრო საინტერესო რო იყოს თქო რა ახლაზე კარტი ხო და მოდი ხლა ამას გავხსნი მე კარგად ჩანს და ოჰო გამოჩნდა ესე გამოიყურება მოკლედ ამას ხა წესთან გასახსენებ უნდა ქონდეს ჩემ ოპერატორს ვთხოვ რომ ცოტა ახლოს მოვიდეს ახლან გადაიგოს ოკეი მოკლედ ეხლა მოდი იქნება გავხსნათ ყუთს არ გავაფუჭებ და იმედიად მაკრატელია რამე მაახა ოკეი მოკლედ ასე გავხსენით ხა სულ ამოვიდეთ რა და ოპა let's go ჩვენი მაუსი ამას უყურეთ ხა ხო ძალიან სულუქია ხო არ გადაო მე ხამას იმას დავაკრავ ელექტრიკა თეიპს რაღაცა ესე გამოიყურება მოდი ხე შევაერთოთ ეს ძველი მაუსი შეგვიძლია საერთოდ what the fuck დაგვერთ ნახეთ ეს ვარი ვოპ ნახომდის ტინ ოკეი ეხა მოდი შევაერთებ ჯერა იმას გავხსნი ოკეი მოკლედ ეხა შევაერთოთ და 3 2 ერთი წინ ჩაირთო ოკეი ჩოლური მუშაობს რა თქმა უნდა ეხლა მოდი კაბელს გავასწორებ მოკლედ შევაერთეთ ძალიან ლამაზად გამოიყურება ეხლა ღილაკებში გავიყურებ ცოტა DPI-ის რაღაცეებში ამბებში ეხლა მე გამოვიწევ software-ს რაც საჭიროა რომ კონდეს კომპიუტერში იუსაც პლატის მაუსი ავამუშავოთ და მაგასაც დაგინიკავთ თუ ვინმე გაქვთ ის მაუსი მოკლედ პირველ რიგში ბოდიში ჩვენ დავლაპარაკობ იმიტომ რომ გამისავე საათია ეხლა მონტაჟი ვიდეოს ესე იგი ამ მომენტების გადაღება დამავიწყდა სადაც გაჩვენებდი თუ როგორ მუშაობდა მაუსი და ახლა გეტყვით თუ რა პერფორმანსი დამიდო bloody A60 მოკლედ double click butterfly click-ით მქონდა 16-დან 20 FPS-მდე 22-ზეც ასულა short drag click-ით მიუხედავად იმისა რომ მე ძალიან ნუბი ვარ მქონდა 12 FPS-ი თუ გავსპამავდი ანუ იმიტომ რომ მე ვარ ნუბი თორე ხა უკვე გავიდა ყიდვიდან დაახლოებით 2 დღე მგონი და ბევრად უკეთესი ვარ და 18-ს ვაკლიკებ და long drag click-ით მაშინ სანამ ნუბი ვიყავი ვაკეთებდი 10-ს და ხა ვაკეთებ დაახლოებით 30 კლიკს ტეიპის გარშე ხოლო ტეიპით 35-ზე საათის ყველას გირჩევთ ამ მაუსის წირვას თუ ვერ ჩამოყალიბდით რომელი გინდათ უეჭველი იყიდეთ A60 იმიტომ რომ ძალიან გრძელი ღილაკი აქვს და უფრო დიდი არეალი გაქვთ drag click-ისთვის სენსიტივიტეტი ძალიან მაგარია software-ი ძალიან მაგარია ერთ-ერთი მინუსი რაც არის ის არის რომ RGB არ არის და ერთ სტატიკურ ფერზე ვერ დააყენებ დღესაც სულ ეს ყო თუ გიწევთ ვიდეო დაალაიქეთ გამოიწერეთ არხი და ჩვენ კიდე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში peace